მოწესრიგებულად არის შეშვება ეროვნული გვარდიის ჯარისკაცები აკონტროლებენ ერთ წრივად შედის ბრევლი აქვს მოლოცვის საშუალება და თქვენ ამ სანთლის დანთების საშუალება შეგიძლია მოილოცოთ ამ სიტუაციაში კი პირველად მაგრამ უბრალოდ მადლი შეგვეციოს და მოილოცოთ მივიახლო წმინდანის წინაწილებს საქართველოში მოდის ხალხს დაუნთა სანთელი და თვითონ მან გაბრიელის ის იყო მარტო ტანსაცმე ის წამოსასხამი იყო ჩადებული შეგარება ოჩი და ესე ემთხვია და ველოცე და ამ დიდი ხანის ლოცვის საშუალებას არ გაძლევა და რიგი მოდის და შედიან სანთლის ანთებაში მით არ შეიძლება გასასვლაში ხალხს მაინც ანთებს დროებით და თიშავს. ვერავის თითქმის 1 საათი ვიდექი. რატომ გადაწყვიტეთ რომ მოსულიყავით? ან პირველად ხართ თუ არა? დღეს ამაღამ დიდ გზაზე მივდივარ. ხალხს კიდევ ამიტომ მოვედი ხალხს მოვა. ამიტომ წამსა ჩერა. და მიხარია რომ საქართველოს შემდეგი მოწმოდია, რომ არსებობს ეს რწმენა. ძალიან მალე გამოვედი. მე ნაცნობი მონაზონი ვნახე, მასთან ცოტა ხანს დავილაპარაკე, მერე კიდევ გომიწია მეორედაც მივედი. გამიმართლა. მამა გაბრიელს პატივი ვეცი. კიდე აპირებთ მოსვლას? მამა გიორგის და მამა იოანეს ამბობენ, ხო ჩამოაბრძანებენ ალბათ და მინდა მაშინ კი, სიამოვნებით მოვიდოდი, მაგრამ მე რაიონიდან ჩამოვედი. საიდან ჩამოვედი? გორის რაიონიდან. არა, ეხლა იმდენი ხალხი არ არის. წინათ რო ვიყავი, მაშინ საერთოდ ბავშვი რომ ყავდა, მაგიტო შემიშვეს თორემ. პირველად არ ხართ, ანუ? არა, მეორედ მესამედ ვარ და უსურვებ ყველას რომ მოვიდეს. მამა გაბრიელის მადლი გფარავდეთ თქვენც. პირველად ვიყავ ვარ საერთოდ სამებაში, ფეხი წამოვედი სულ მარჯანიშვილის თხოვნით და იქიდან წამოვედი. მაცი მქონდა შეთქმული. სურვილი არის რა თქმა უნდა, რომ ჩემი შვილიშვილების ჯანმრთელობა საქართველოს გაერთიანებას მთავარია და მე სამშობლოც იქნება და ყველაფერი იქნება.